პროექტ ჩვენი ჯარის ფარგლებში გორის მესამე საჯარო სკოლაში სამხედრო მოსამსახურეები იმყოფებოდნენ, სადაც მოსწავლეებს სიტყვით თავდაცვის მინისტრმაც მიმართა. მოსწავლეებთან შეხვედრისას ლევან იზორიამ აღნიშნა, რომ პროექტი ერთიანი პოლიტიკის ნაწილია, რომელიც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის საქმეში საზოგადოების მაქსიმალურ ინფორმირებულობასა და ჩართულობას გულისხმობს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული პროგრამა მოსწავლეებში პატრიოტული სულისკვეთების გაძლიერებას ემსახურება. პროექტი საჯარო სკოლების მოსწავლეებს შესაძლებლობას მისცემს უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ საქართველოს შეიარაღებული ძალებისა და ნატო საქართველოს ურთიერთობების შესახებ. სამხედროების შეხვედრები საჯარო სკოლებში გაზაფხულზე დაიწყო და ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად განახლდა. მოზართაობაში პატრიოტული სულისკვეთების გამტკიცების მიზნით ჩვენ წელს დავიწყეთ მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ჯარი. მოიცავით დაახლოებით 185 სკოლა პირველ ეტაპზე. დღეს კი ვაგრძელებთ ამ ინიციატივას სიმბოლურად გორში, ერთ-ერთ საშუალო სკოლაში და გვაქვს ამბიცია, რომ ოქტომბერ-ნოემბერში 400-მდე სკოლაში ჩავატაროთ პრეზენტაციები და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების მონაწილეობით და ვფიქრობთ, რომ სწორედ სამხედრო მოსამსახურეებთან ჩვენი მოზარდების უშუალო კონტაქტით იქნება შესაძლებელი ჩვენი სამშობლოს მიმართ განწყობის ჩამოყალიბება. დღევანდელი დღე ძალიან კარგი მაგალითია სახელმწიფო უწყებებს შორის კარგი და ჰარმონიული ურთიერთობის, როცა საერთო საქმეს ეხება და ამით უმეტეს, როცა საუბარი არის თავდაცვის სამინისტროს ისეთ უმნიშვნელოვანეს პროგრამაზე, რომლის პრეზენტაციაც დღეს აქ მესამე საჯარო სკოლაში ჩატარდა. ეს პროგრამა არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი მოსწავლეების პატრიოტული სულისკვეთების გასაძლიერებლად. გორის რაიონში მდებარეობს ქალაქ გორში საქართველოს თავდაცვის აკადემიაც და ძალიან ბევრი მოსწავლე სწავლობს ჩვენი სკოლებიდან თავდაცვის აკადემიაში. მე უღრმესი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მსგავსი პროექტის წამოწყებისთვის, იმ ნდობისთვის, რაც გამოუცხადა უშუალოდ გორს და გორის მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებს. მოსწავლეებში, რა თქმა უნდა, ის გამოიწვევს კარიერას დაგეგმასთან დაკავშირებით გარკვეულ ცვლილებებს. ეს გავლენას მოახდენს მათ მოტივაციაზე, რომ სწორედ მართლაც რომ ჯარი ჩვენია და ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა სამშობლოს დაცვაში. ვფიქრობ, რომ საინტერესო და მივესალმები ასეთი პროექტების განხორციელებას მომავალში სკოლებისთვის.